sotto la luna nel suo bagliore d'oro passeggiano i ricchi così lenti. La mafia è nel DNA dei siciliani e dei napoletani e spesso nemmeno loro stessi se ne rendono conto. Vecchia moneta, profumo di vento. Oh dolce vita, oh gioco sottile, ogni sorriso vale più di 1000. Stringi la mano. Non credo che l'Italia si libererà mai di Cosa Nostra e della camorra. È tutto un virtuoso. თითოეული ევროდან, რომელსაც ნეაპოლელი ან პალერმოელი ხარჯავს, დაახლოებით 20 ცენტი გამორასა და კოზა ნოსტრას ჯიბეში მიდის. 300,000 ნეაპოლელი და პალერმოელი პირდაპირ თუ ირიბი გზით იტალიურ მაფიაზე მუშაობს. ორგანიზებული დანაშაული იტალიაში ყოველწლიურად მილიარდ ევროზე მეტს ათეთრებს. გამარჯობა. ჩემი შემდეგი გაჩერება ქალაქი პალერმოა, სიცილია, იტალიის სამხრეთი. აქ ერთი ძალიან საინტერესო ამბავი ხდება, რომლის შესახებაც ალბათ არაფერი იცით, თუმცა დარწმუნებული ვარ, უკვე გაინტერესებთ. ადგილობრივი მაფია, კოზა ნოსტრა, ნეაპოლურ კამორასთან ერთად იმდენად ძლიერდება, რომ მისი გავლენა არა მხოლოდ ეკონომიკურად, არამედ პოლიტიკურადაც კი იმატებს. საქართველოში ამ ფენომენს, ანუ იტალიურ მაფიას ფილმებიდან და სხვადასხვა ლიტერატურული წყაროებიდან იცნობენ. თუმცა იტალიური მაფია შეიცვალა, გარდაიქმნა და გაცილებით უფრო საშიში გახდა. და თუ რატომ, ამაზე მოგვიანებით. ზოგადად ყოველთვის ვცდილობ ხოლმე ჩემი მოგზაურობები ამბებს მოვარგო და არა პირიქით. იმ შუალედში, რომელიც მქონდა ბოლო YouTube ეპიზოდიდან დღემდე, საკმაოდ ბევრ ქვეყანაში მომიწია ჩასვლა, თუმცა საინტერესო ამბავი ვერ ვიპოვე. მაგრამ ამ ხრივ მომდევნო თვეები საკმაოდ დატვირთული იქნება, იმიტომ რომ წაგიყვანთ ისეთ ქვეყანაში, სადაც საქართველოსთან მგონი არც არავინ ყოფილა YouTube მოგზაურობის ფარგლებში. ამის შემდეგ მინდა განახოთ ყოველდღიურობა ჰარვარდის უნივერსიტეტში, სადაც ლექციების დაკითხვა მომიწევს. მინდა მოგიყვეთ ამბავი თუ როგორ გამოიყურება ცხოვრება მსოფლიოს საუკეთესო უნივერსიტეტში, ასევე მინდა წაგიყვანოთ Wall Street-ზე და განახოთ როგორია მსოფლიოს ფინანსური ცენტრის ყოველდღიურობა, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით, მოიწონეთ ვიდეო, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ არხი, ამით დაეხმარეთ YouTube ალგორითმს, იმიტომ რომ მინდა მოგიყვეთ ამბები, რომლის შესახებაც ჯერ არაფერი იცით, თუმცა გაინტერესებთ. თუ მაფიას არაფორმალურ გადასახადს არ გადაუხდი, ისინი ან ბიზნეს გაგინადგურებენ, ან ფიზიკურად დაგაზიანებენ. სადაც ადამიანები ვაჭრობენ, თითქოს ყველაფერი ნორმალურადაა. თუმცა სინამდვილეში მსგავს ადგილებს მაფია აკონტროლებს. ან ფულს უხდი ორგანიზებულ დანაშაულს, ან საკუთარ სიცოცხლეს აყენებს საფრთხის ქვეშ. იცით რა არის პიცო? ეს სიტყვა ნეაპოლური დიალექტიდან არის. Fare bagnare a pizzo. მომეცი საშუალება შენი ზურგი დავიცვა. და სინამდვილეში ადამიანის ბიზნესში ცხვირის ჩაყოფას, რეკეტს ნიშნავს. ეს ყველაფერი მე-19 საუკუნეში დაიწყო, როდესაც მაფიამ პალერმოს პორტში შემომსვლელი გემებისა და ვაჭრებისთვის არაფორმალური გადასახადის დაწესება დაიწყო. თუ შვიდად ცხოვრება გინდა, გადაგვიხადე. პიცოს კიდევ ერთი ფორმა მაფიისთვის საჭირო ხალხის დასაქმება, იგივე ჩანერგვაა თქვენს ბიზნესში. ასევე პიცოს კატეგორიაში ჯდება თქვენთვის აუცილებელი სავაჭრო მასალის მხოლოდ და მხოლოდ მაფიისგან შეძენა. ნეაპოლი და პალერმო შავი ფულის გადაწყვეტის იდეალური ადგილია ევროპაში. რას ნიშნავს ეს? როდესაც არაკანონიერი გზით მოპოვებული ფულის ლეგალიზაციას ახდენთ, მაგალითად კამორა და კოზა ნოსტრა ასეულობით მაღაზიასა და პატარა კომპანიას ხსნის ყოველწლიურად იტალიაში, იხდის სახელმწიფო გადასახადს და ამავდროულად ფიქტიურ შემოსავალს აფიქსირებს ფურცელზე. რა თქმა უნდა, სახელმწიფო ძალიან კარგად იცის ამ ყველაფრის შესახებ, მაგრამ არაფერს არ აკეთებს. რატომ? ამაზე მოგვიანებით. მაფიის წილი იტალიურ ეკონომიკაში მთლიანი შიდა პროდუქტის 7% შეადგენს.
ამ თანხიდან 30 მილიონი ეგრეთ წოდებულ პიცოზე მოდის. იცით ეს ყველაფერი რას გავს? გადამიხადე, რათა ჩემგანვე დაგიცვა. იტალიური მაფიის ბრძანებებს ახალგაზრდა 20-27 წლის წევრები ასრულებენ. მაფია ადგილობრივ ბიზნესს შემოსავლის 20, 30 და ხანდახან 40%-საც გისთხოვს. რა თქმა უნდა, გაბედული ხალხი ცდილობს წინააღმდეგობა გაუწიოს მაფიას. წინააღმდეგობა დაუმორჩილებლობაში გამოიხატება. ამიტომაც ალაგ-ალაგ დაინახავთ მაღაზიებს, სადაც ხაზგასმითაა მითითებული: ჩვენ არ ვიხდით პიცოს. კამორასა და კოზანოსტრას კონტროლი იმდენად მასშტაბურია, რომ ისინი ფაქტურად ყველგან არიან. თუნდაც ჩემ შემთხვევაში, აქ ერთ კვირაზე მეთხანს რომ გავჩერდე ადგილობრივი მაფიის რადარებზე აღმოჩნდა. იტალიის სამხრეთში მაფია ერთდროულად უყვართ და ეზიზმენთ. და იცით რა არის ყველაზე საინტერესო? როდესაც კოზანოსტრა ან კამორა ადგილობრივების რეკეტს ცდილობს, თითქმის არავინ მიმართოს პოლიციას. ფილმების გამო იტალიური მაფია ჯერ კიდევ რომანტიზირებულია. ბევრს გონია, რომ ისინი ისევ ძვირფას ტანსაცმელს იცვამენ, ძვირადღირებულ ავტომობილებში სხედან, ავტომატებით ცდილობენ წარმატების მიღწევას. არა, რეალობა შეიცვალა. უპირველეს ყოვლისა, მათი ამოცანა საყოველთაო ყურადღების მიღმა ყოფნა. ისინი არა განგსტერული გარჩევებით ცდილობენ რაღაც კონკრეტული შედეგების მიღებას, არამედ არც მეტი არც ნაკლები პოლიტიკაში შეღწევით. თავიანთ შვილებსა და მათთან აფილირებულ პირებს ჰარვარდში, ოქსფორდში, კემბრიჯში აგზავნიან სასწავლებლად. გზას უსუფთავებენ მათ. და ამასთან ერთად მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ეს ადამიანები ყველაზე გავლენიან წრეებს დაახლოვონ. ერთი სიტყვით ისინი დაახლოებით ისე მოქმედებენ, როგორც სპეცსამსახურები. ძალიან ხანგრძლივ პერსპექტივაზე ორიენტირებული ტაქტიკით. დამიჯერეთ ეს მდგომა მოქმედებს. 2009 წლამდე პალერმოსა და ნეაპოლში პიცოს გადახდის გარეშე ცხოვრება წარმოუდგენელია. წარმოიდგინეთ წინააღმდეგობის გაწევა, ანუ დაუმორჩილებლობა მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი კლასი. შედეგად მაფიამ უამრავი ადამიანი მოკლა და ათეულობით ობიექტი გადაწვა. მოცარელას ერთ-ერთ მაღაზიაში ნატყვიარები ვნახე და როგორც მე პატრონი მითხრა, ეს გაფრთხილება 80-იან წლებში დატოვა მაფიამ, ვინაიდან და რადგან ამ ოჯახმა პიცოს გადახდაზე თქვა უარი. ასეთი ათეულობით დაჯგუფება არსებობს, თითოეული დაჯგუფება მართულია კაპოს ან ხელმძღვანელის მიერ, ხოლო თითოეული ეს კაპო და ტუტი კაპის, ანუ ხელმძღვანელთა ხელმძღვანელს ემორჩილება კოზანოსტრადან და კამორადან. შედეგად იტალიურმა მაფიამ მინიმუმ 6000-მდე ადამიანი მოკლა და ძალიან ხშირად ამ მკვლელობებს უდანაშაულო ადამიანები ეწირებიან ხოლმე, ვინაიდან და რადგან ისინი არასწორ დროს, არასწორ ადგილას აღმოჩნდნენ. შიშის გარდა პრობლემა კიდევ ის არის, რომ მაფიამ წლების განმავლობაში ძალიან ეფექტურად იმუშავა დასმენების აღსაკვეთად. პოლიციისთვის ენის მიტანა სიცილიურად ომერტას ნიშნავს, რაც არაკაცურ, ხდალ და კაცისთვის შეუსაბამოს აქციელს შეესაბამება. შედეგად, მოკლული შვილების მშობლებიც კი ვერ ბედავენ ხოლმე ამ სოციალური ნორმის დარღვევას. მაფიის კიდევ ერთი დასაყრდენი ეკლესიაა. ოფიციალურად კათოლიკური ეკლესია ეწინააღმდეგება მაფიას, თუმცა ბევრი ადგილობრივი მღვდელი კამორასა და კოზანოსტრას წესებს მაინც ემორჩილება. სხვათა შორის, არაერთი კაპო ძალიან რელიგიურია, თუმცა მათი რელიგიურობა გაუკუღმართებულია. პარადოქსია, მაგრამ საქმეზე გასვლის წინ ეს კრიმინალები ეკლესიაში მიდიან საოცრად. ისინი ეკლესიებსაც აშენებენ, თუმცა ბევრი ნეაპოლელი და პალერმოელი მათ აშენებულ ეკლესიაში პროტესტის ნიშნად არ შედის. აი, ასე გამოიყურება ცხოვრება მაფიის ჭრდილქვეშ. წარმოიდგინეთ, კოზანოსტრა იმდენად სერიოზულად უდგებოდა საქმეს, რომ თავისი უნივერსიტეტი, უნივერსიტეტი ლა მაფიაც კი ჰქონდა, სადაც მომავალ წევრებს манипуляციასა და ფულის გამოძალვას ასწავლიდნენ. ხშირ შემთხვევაში მე ერთად ვახსენებ კამორასა და კოზანოსტრას, თუმცა ნუ გეგონებათ, რომ ეს ორი დანაშაულებრივი ჯგუფი ერთმანეთისადმი მეგობრულად არის განწყობილი. არა, ისინი ერთმანეთის პირდაპირ მტრები და კონკურენტები არიან. თუ ვისაუბრებთ მაფიასთან ბრძოლაზე, უნდა ვახსენოთ ჯოვანი ფალკონეც, ადამიანი, რომელმაც 1986 წელს ყველაზე მასშტაბური ოპერაცია ჩაატარა
ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ და 450 ადამიანი დააკავა, საპასუხოდ მაფიამ 500 კილოგრამი ტროტილი გამოიყენა მისი ლიკვიდაციისთვის. იტალიურ მაფიაზე საუბრისას ასე უნდა ვახსენოთ ისიც, რომ ისინი ბრწყინვალედ ათეთრებენ ფულს და ძალიან ბევრი კლუბი, ღამის კლუბს გულისხმობ თუ კაფე, არა მარტო იტალიის, არამედ საფრანგეთის მასშტაბითაც კი მათ მიერ არის მართული და არჩეულებრივად ახერხებენ შემდეგ ისინი ამ ფულის ლეგალიზებას. იცოდით, რომ მხოლოდ პალერმოს სპორტიდან ფალსიფიცირებული ფსიქოტროპულებისა და ვიაგრას ყველაზე დიდი პარტია გადის მსოფლიოში. რა თქმა უნდა, ამას კოზა ნოსტრა აკეთებს. ცალკეთება ის, რას აკეთებს კამორა ნეაპოლში. შედეგად, ლათინურ ამერიკასა და აფრიკაში ფალსიფიცირებული პრეპარატების 20% იტალიური მაფიის მიერ არის გაგზავნილი. როგორც თქვი, ძალიან ბევრგან პალერმოში მაღაზიების, რესტორნებისა და კაფეების დახლებზე წარწერა გაკეთებული. ჩვენ არ ვიხდით პიცოს, ანუ არაფორმალურ გადასახადს მაფიისთვის. მაგრამ ქალაქის იმ ნაწილში, სადაც ახლა ვარ, ანუ ისტორიულ ცენტრში, თითქმის ვერ ვიპოვე ასეთი დაწესებულება, ანუ ისინი იხდიან ამ ხარკს. წარმოიდგინეთ მაფიის გავლენის მასშტაბები. სამხრეთ იტალიაში კამორასა და კოზა ნოსტრას გავლენა იმდენად მაღალია, რომ 2000-იანი წლების დასაწყისში მათ ეგრეთ წოდებული სანიტარული კრიზისი შექმნეს. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი მთლიანად აკონტროლებდნენ ნაგვის გადამუშავებას იმ პერიოდში რამდენიმე კვირის მანძილზე ნაგავი ქალაქიდან არ გაიტანეს. ისეთი საშინელი სანიტარული მდგომარეობა შეიქმნა, რომ ადგილობრივი ხელისუფლება იძულებული გახდა დათმობებზე წასულიყო. გარდა ამისა, საინტერესოა მაფიის წინააღმდეგ ჩატარებული ოპერაციებიც. მე როგორც გითხარით, ჯონი ფალკონემ ჩაატარა ყველაზე მასშტაბური ოპერაცია ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ 1986 წელს, რასაც მოგვიანებით შეეწირა. და მას შემდეგ, რაც ჯონი ფალკონე მოკლეს, მთლიანად იტალიის სახელმწიფომ გამოიღვიძა, ძალიან რეზონანსული ამბავი იყო მისი ასეთი დემონსტრაციული მკვლელობა და მთელი იტალიის მასშტაბით დაიწყეს ორგანიზებულ დანაშაულთან დაკავშირებული პირების დაპატიმრება. და ერთ-ერთი დაპატიმრებულის სეიფში იპოვეს 1000 სია მომავალი მსხვერპლების. წარმოიდგინეთ, როგორ ეფექტიანად მუშაობდა მაშინდელი მაფია. როგორც გითხარით, დღეს მოქმედების ტაქტიკა მთლიანად შეცვლილია. ის, რაც კოზა ნოსტრასა და კამორას აერთიანებთ, გარდა ფინანსური ინტერესებისა, არის იუვენტუსის ზიზღი. იუვენტუსი როგორც სიმბოლო ჩრდილოეთისა. როგორც მოგხსენებათ, ჩრდილოეთსა და სამხრეთს შორის ყოველთვის ესეთი დაპირისპირება იყო, არა მარტო სოციალური, არამედ სპორტულიც. ამიტომაც არ უნდა გაგიკვირდეთ ის, რომ სამხრეთში ხშირად ნახავთ კედლებზე იუვენტუსის საწინააღმდეგო წარწერებს. ეს მე არ მახარებს, მე იუვენტუსის გულშემატკივარი ვარ, თუმცა საქმე იმდენად სერიოზულია, რომ მე მღვდელიც კი მინახავს, რომელიც ღმერთს შესთხოვდა იუვენტუსის წაგებას ერთ-ერთი საკვირაო მატჩის წინ. Per me la mafia è una vergogna e allo stesso tempo un dolore che ruba al sud la possibilità di diventare una parte prospera e sviluppata dell'Italia. Spero che le future generazioni in Italia non debbano mai conoscere il male della mafia. Anche se non sono certo che il paese riuscirà mai a liberarsi completamente di Cosa Nostra e della Camorra.
Sotto la luna, nel suo bagliore d'oro, passeggiano i ricchi, così lenti ma sicuri. Ogni sussurro di seta l'accento, vecchia moneta, profumo di vento. Oh dolce vita.